ყურადღება ორჯერ. ანუ რა ყურადღება ორჯერ, ამას ეს ტექსტი ვინ მისცა? ვაიმე დაიწყო ისევ რა. უკაცრავად, ყურადღება, ყურადღება. ვისაც ჩარტკბული გაქვენ შენგელის ვიზუალები, შეგიძლიათ ისარგებლოთ შემდეგი რეისავოი თვითონ მფრინავებით. წრომი რომი, ხონი ბონი, მანგლისი ინგლისი, რიონი ლიონი, ხაშური, ამ ხაშურს ხო არ ეშველა, ხო ვერ გაურითმებ ვერაფერი. დამატებითი ცნობებისათვის მობრძანდით საინფორმაციო ბიუროკრატიაში. მადლობა. თქვენ მობრძანდით ქალბატონო. ვაიმე ისე მიხარი, ორი კვირით მივდივარ პარიზში. ძალიან გახარებულ ჩემი ოცნების ქალაქი, აი ავიღდე დარჩენას ხო არ აპირებთ, ქალბატონო? ვაიმე რას ლაპარაკობთ, როგორ გეკადრებათ? ორი თოთოშვილი და ქმარი მრჩება სახლში. უბრალოდ აი ძაღლი მიმყავს ამ ყუთით და ხო შეიძლება რომ ბარგში ჩავაბარო? ბარგში რამე სხვა გააფუჭებს ქალბატონო. ვაიმე როგორ გეკადრებათ, იცით რა ჭკვიანი ძაღლია? აი ამ წუთში დაგიმტკიცეთ, რაღაცა პატარა ტესტი ჩავატაროთ თუ გინდათ. ნახე რას აკეთებს, რა შეუძლია. აი, ნახე. აი, ვაიმე. ძალიან ისეთია თან სწრაფი. აი ხა ნახე რა ვქნა კიდე. ვაიმე როგორი ისეთი? ნახე ხმა გესმით? ისეთი საყვარელია რომ ნახოთ, გაგიჟდებით. ვაიმე რა ჭკვიანი ძაღლია. არ ვიცი, ფენომენალური, მართლა. ეს რა არის? ნახეთ კიდე რას აკეთებს. აი ეს პამპერსი. ამას ცოტა უჭირს, მაგრამ უი. აი თვითონ, ყველაფერი თვითონ. უი. დიახ. გვაპატიეთ ქალბატონო, მაგრამ ესეთ გენიოს ძაღლს ვერ გავუშვებთ საზღვარზე. დიახ, ვაიმე, რატო? ის უნდა დარჩეს ჩვენს ქვეყანაში და აქ უნდა ემსახუროს ქვეყანას. მოიზიდოს ტურისტები, სახელი გაუთქვას ჩვენ სამშობლოს მსოფლიო ასპარეზზე. და უნდა იყოს, ეს უნდა ანუ ვერ გვიშვებ? ვერა, ვერ. ვაიმე. ბიჭო, 24 წელი კაცად ამფრინავ. სამსახური მე არ მაქვს და ხელფასი მე არ მაქვს. ჩემი თვიწრით მე სხვა ხედავ ვაგე და ახლა გავხდი ქვეყნის ამშენებელი, ხო? ჩემ კიდუ აჭამე, ქალო მაჩანთას, ამე ხო ხედავ მოკალი, შიერ. ვაიმე. არ მინდა თქვენი არაფერი ამანებეთ თავი. ადი. სხვა რამე უნდა მოვიფიქროთ გივი. მეტი გზა არ არის. რატო დამიყარა აქ? მე რა ვიცი მე რა, რა უბედურებაა. ვაიმე. სად არის ურნა? გამარჯობა მობრძანდით. სავსეა რა? აუ ეს მოვიდა. აეროპორტი. პროდასავლური იმის და პროევროპული პიროვნებებით. ეგ არის თქვენი პატრიოტიზმი და ეს აბა პროევროპა და უპეტურება. გამიერეკებით ამ ევროპაში და ამ უპეტურებაში. აი ერთი მაინტერესებს რა, ევროპაში რო უშვებთ ამ ქართველებს და ეს ევროპა რომ მომიტოვეთ. რა პირით უნდა დაელაპარაკოთ და რა პირით უნდა ჩახედოთ თვალებში პატარებს. წინაპრებს რა პირით უნდა დაელაპარაკოთ ერთი კარგო. მე მგონი წვიმა არ მოდის ჯერ ხო? ხო, არა, რავი, რამის ხო არ აპირებთ. რა გნებავთ? პეტერბურგის რეისი რო მალე გავა? ვაიმე უკაცრავად. პეტერბურგი აქედან უთხარი, აქედან უთხარი. შეფერხება უკაცრავად ტექნიკური ხარვეზია რაღაც და მერე იქნება და მოდი შედო. და პეტროვნა слушай моя дорогая. Скоро буду в Питере. Да, скоро буду в Питере. Целуй, поцелуй, ძეძე от меня, Полина Петровна. მიდი გენაცვალე, კი, აბა დავე, целую. მომინდომე საკა ევროპა და უპეტურება. უკაცრავად რა, პეტერბურგის რეისები მგზავრები არიან ვინმე? პეტერბურგი მე ვარ. ბატონო? პიტერში მიდიო ჩემს პეტერბურგი. ეს წვიმა როდის გამოაცხადეს ეს? პეტერბურგზე თქვენი ხართ, ხო? რა მინდა რო გითხრათ, იცი ნაწილი ხალხი იქეთ არის და თუ ვინმე ხართ პეტერბურგზე რო შემოხვიდეთ რა, ბარემ უცებ რო ვერ დავქოქეთ თვითმფრინავი და რომ მივაწვეთ. კი ბატონო, მივაწვეთ, დავქოქოთ, რუსულია, მაინც ხო იცი და მერე მგზავრები შემუახტით ყველა. გასაგებია ხო? არ ყავდეს შენ რას იზამს? წავედი და მივაწვეთ და მერე შემუახტით. ბედნიერი მგზავრობა, ბედნიერი მგზავრობა. ვაი დედა! ქალბატონო, მერე შემუახტით თქო, შემახტი კი არ მithქვამ. ხო დამიწვრია. გვერდები დამიგრია, ოჯახი და მეკნები. რა რომ მოგაქვს? ესენი ეს რატო ჩამიდე? გამოგადგებია რა კაცო რა თმინდა რატო ეს რო ჩაგიდე? გამოგადგება ჩამიდე, კაცო ეხლა. რა თმინდა ჩუმად დედი, საყვარელო ჩემო დედი. დედი, დედი, საყვარელო ჩემო დედი. აიმე უკაცრავად რას აკეთებთ? რა არ შეიძლება მათხოვრობა ეს აეროპორტია, უცხოელები დადიან გაბრძანდით. უცხოელები დადიან? უცხოელები დადიან წაბრძანდით აქედან. დიდი რა გენაცვალე გაიარა. მაზე, მაზე, ო მაი და გლიტერ მაზე. მაზე, ერთი წუთი რა მეგობარო რა გადი აი იქ გერმანელები არიან და იქ იმღერე რა. მუთენ, მუთენ, მაინ ლიბედია მუთენ. რა გინდა რა რა რა. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, რა გნებავთ? კეცე ბილეთი და წევედი მე. ხო არ დალევა. კეცო? ხო. მიდი, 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 სანამ დამავიწყდა ევროპული გერმანიაში სოფელში მივდივარ, გერმანიაში. სოფელში? სოფელი მაქვს, სოფელი მაქვს გერმანიაში. გერმანიაში რა სოფელია? კი, გერმანიაში სოფელი მაქვს კაი, კაი, კაიზერი? ხო! ქვემო კაიზერი. ქვემო კაიზერი. აბა, რას ლაპარაკობ, დაბადებული გაზრდილი. კი, ქვემო კაიზერში მივდივარ. მიდი, მიდი, იცი მერე გერმანული? რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? ოპელი, BMW, მერსედესი. აა ხო, მაგარი. მიდი, დამიშვით რა. სალაპარაკო იაპონური ხო არ იცი შენ? არა, იაპონური ვსწავლობ. სწავლობ, ხო? ხო, ა გაცილება არაა საჭირო. არა. შემოbrunდი ერთი წამით. შემოაძლე ერთი. დავაი დაიჰაცო აქედან ახლა ჩქარა. გადივით, გადი ახლა თუ არ პატრონს გამოვუცხადებ. ჩემი ძალი წეიყვანე თბილისში და ახლა ღორონს ბილეთს. არ მინდა თქვენი არაფერი ვაფშე არ მოვალ. გადი მეთქი ეხლა. არ მოვალ ახლა. რაღაცა არ მიგრძნობს გული, კარგს რომ მიდიხარ ევროპაში და ხო არ ჯობია რომ შენ დარჩე საყვარელო და საქართველოში მე წავალ ევროპაში. შენ მომისმინე ეხლა, აი მეტი საქმე არ მაქვს ეხლა რომ ევროპაში გაგათხოვო რა. რა გამათხოვო, ქალო, რა სისულელეებს იძახი, რა უნდა გამათხოვო, კაცო? ვინ მოგატყუა, ვინ გითხრა ეგეთი ტყუილები? არ არსებობს ეს ერთ სქესიანთან ქორწინება და ის ქართველობის წართმევა კიდე. ხო, რას ლაპარაკობ? შენ ასწავლი ეხლა ობიექტივის ჟურნალისტებს რა არის ტყუილი და რა არის მართალი. რას ლაპარაკობ? იცი ყველაფერი. ერთი წუთით რა. რაიმე რაღაცა მავიწყდება მგონია, რაღაცა მავიწყდება. ჩავდეთ ყველაფერი და რა საჭმელი ჩავდე, ხო, საჭმელი ჩავდე. კიდე პასპორტი ჩავდე, ზუსტად მახსოვს, ფულიც ჩავიდე. რა მავიწყდება, რაღაცა ღმერთო რა ის რო გაიხსენე ეხლა გოგო, გაიხსენე, რომ დაფრინდება ის თვითმფრინავი, მერე გვიან იქნება. დაფრენაზე გამახსენდა, წავედით ეხლა დროზე მანქანაში მოვასწროთ გეხვეწებით. რაღაცა 10 წუთი დაფრენაზე გამახსენდა, კიდე კაი რომ სადამ აქ გოგო, 10 წუთით და სადამ აქ ნერვები ჩუმად ეხლა. ყურადღება ორჯერ. შენ რა გაახურე საქმე კაცო, რა ყურადღება ორჯერ? ყურადღება, ყურადღება! ორჯერ ყურადღება, ყურადღება. გამოდის ყურადღება ოთხჯერ. თვითონფრინავი რეისი თბილისი-ბრიუსელი, თქვენი ქსელი მიფრინავს მეხუთე ლიანდაგიდან. გთხოვთ დაიკაროთ თქვენი ადგილმდებარეობა. გაფრენა მოხდება 9 საათზე. კარგად დაიმახსოვრეთ, თუ არა მეც აღარ გევიმეორებ, იმიტომ რომ 7 საათიანზე მე თვითონ მივფრინავ ამსტერდამში. აქოურობას გოდო უშენ და პატრონს შეყვარებული, ვერ ნაცვალე ევროპა. წევედი. გაფრინდა რა? გაფრინდა? ხო გეუბნებოდი რაღაც მავიწყდება თქო არა? ამას დაფრენა ისე აღარ ეხა. რაიმე საით არის თვითმფრინავი? გაატარებენ. დამაგვიანდა მე მგონი. თვითმფრინავი, გოგო არ იქა, გაიქეცი, დაგაფრინდა, არ იქა. აი აბა სწრაფად, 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 სწრაფად. არ იქა, არ იქა, დაგველოდე, დაგველოდე!